მოგესალმებით. როგორც საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია, 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის ცენტრალური საარჩევნო კომისია კვლავ ატარებს საარჩევნო ტექნოლოგიების შესაბამისობის აუდიტს. აუდიტირების პროცესს მოკლევის შედეგად გამოვლენილი საარჩევნო ტექნოლოგიების ტესტირების ლაბორატორია ProVNV ჩაატარებს, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებში აქვს მრავალწლიანი გამოცდილება და იმ ორი კომპანიიდან ერთ-ერთია, რომელსაც გააჩნია ამერიკაში შესაბამისი ინსტიტუციების სათანადო აკრედიტაცია. საარჩევნო ადმინისტრაციას მნიშვნელოვნად მიაჩნია შესაბამისობის აუდიტის კიდევ ერთხელ განხორციელებით გაითვალისწინოს საერთაშორისო კარგი პრაქტიკა და საზოგადოებას მიაწოდოს ამომწურავი ინფორმაცია ელექტრონული საშუალებების მუშაობის პრინციპებზე, უსაფრთხოებაზე და დაცულობის უმაღლეს სტანდარტებზე. ამავდროულად, ამ პროცესის განხორციელებით საარჩევნო ადმინისტრაციას სურს კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვას, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მის საქმიანობაში გამჭვირვალობის და ანგარიშ ვალდებულობის უმაღლესი სტანდარტი. შესაბამისად, მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, გსურს წარმოგიდგინოთ დეტალური ინფორმაცია შესაბამისი ეტაპების და აუდიტს დაქვემდებარებული საკითხების შესახებ. აუდიტი განხორციელდება სამ ფაზად. პირველ ეტაპზე კომპანია შეისწავლის ელექტრონული ტექნოლოგიების საწყის კოდში განხორციელებული ცვლილებებს შუალედური არჩევნებიდან დღემდე და დაადგენს მათ შესაბამისობას ქართულ კანონმდებლობასთან. ასევე მიმოიხილავს რეკომენდაციების გათვალისწინებით ასახულ ცვლილებებს საწყის კოდში წინა პერიოდში განხორციელებული აუდიტის შემდგომ. სრულიად შესწავლილი იქნება ხის მთელი ელექტრონული აპარატის ფუნქციები. კერძოდ, ზუსტად ასახავს თუ არა ხის მთელი აპარატი ამომრჩევლის მიერ დაფიქსირებულ არჩევანს და ტექნოლოგიურად, პრაქტიკურად და თეორიულად შეუძლებელია თუ არა შეიცვალოს ამომრჩევლის მიერ გაკეთებული არჩევანი. ასახავს თუ არა აპარატის მიერ დაბეჭდილი ყველა ქვითარი რეალური ინფორმაციას, შესაძლებელია თუ არა ამომრჩევლის მიერ მიცემული ხმის რაიმე სახით იდენტიფიცირება, დაკავშირებულია თუ არა აპარატი რაიმე სახით ინტერნეტთან და ასევე ვერიფიკაციის აპარატთან, ამასთანავე დაცულია თუ არა აპარატი რაიმე ზემოქმედებისგან უცხო სახის მოწყობილობით. კომპანია კიდევ ერთხელ მოიკვლევს, ჩართულია თუ არა ვერიფიკაციის აპარატები ინტერნეტში, ასახავს თუ არა ყველა აპარატის მიერ დაბეჭდილი ამომრჩეველთა სია, ან ამომრჩევლის მიერ არჩევნებში მონაწილეობის დამადასტურებელი ქვითარი რეალურ ინფორმაციას, ისევ შეუძლებელია თუ არა ორმაგი ვერიფიკაცია და არიან თუ არა აპარატების სინქრონიზებული ლოკალური ქსელით. კომპანია ასევე შეისწავლის, შესაძლებელია თუ არა ერთი პირის დუბლირება სხვადასხვა საარჩევნო უბანზე. დამატებითი შესწავლის საგანი იქნება ვერიფიკაციის აპარატებში სიების ჩაწერის კომპონენტი. მოიცავს თუ არა მომწოდებელ კომპანიასთან კონტრაქტი სიების ჩაწერის ტექნოლოგიურ საკითხებს, როგორ იქნება შესაბამის უბანზე რეგისტრირებულ ამომრჩეველთა ერთიანი სია გააქტიურებული ვერიფიკაციის აპარატებში კენჭისყრის დღეს და არის თუ არა კენჭისყრის გახსნისას დაბეჭდილი ამომრჩეველთა სია, მხოლოდ ის მონაცემები, რომელსაც ელექტრონული მოწყობილობა ამუშავებს დღის განმავლობაში. ასევე კენჭისყრის დაწყებიდან გახსნიდან და ამასთანავე კენჭისყრის მიმდინარეობისას შესაძლებელია თუ არა უკვე ჩაწერილ სიებში რაიმე სახის ცვლილების განხორციელება. სპეციალური პლანშეტის შემთხვევაში კიდევ ერთხელ შესწავლილი იქნება, არის თუ არა ცესკოს სერვერებთან კავშირი უსაფრთხო და შეუძლებელია თუ არა შედეგების გადაგზავნა სხვაგან გარდა ცესკოს სერვერებისა. თუ შედეგები არ არის გენერირებული ხმის მთელი ელექტრონული აპარატიდან, შეუძლებელია თუ არა პლანშეტიდან შედეგების გადაგზავნა. ასევე აუდიტმა უნდა დაადასტუროს, რომ შედეგების გადაგზავნის პროგრამას არ შეუძლია შეცვალოს შედეგები. მეორე ეტაპზე ProVNV-ს წარმომადგენლები უშუალოდ დააკვირდებიან ელექტრონული მოწყობილობების საარჩევნო მომზადების პროცესს ცესკოს ახლა დაშენებულ სასაწყობო სივრცეში, რათა მოხდეს დადასტურება, რომ აპარატებში ასახული საარჩევნო ინფორმაცია შეესაბამება საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობას, ცესკოს მიერ დადგენილ ნორმებს და საერთაშორისო სტანდარტებს. მნიშვნელოვანია, რომ ცესკოს ინიციატივით ამ პროცესის დაკვირვება შესაძლებელი იქნება ყველა დაინტერესებული პირისთვის პირდაპირ ეთერში ცესკოს YouTube არხზე. მესამე და დასკვნით ეტაპზე ProVNV-ს წარმომადგენლები აპარატურის მუშაობას დააკვირდებიან უშუალოდ კენჭისყრის დღეს, სადაც დაადგენენ, რამდენად შესაბამისობაში იქნება ელექტრონული მოწყობილობების ფუნქციონირება საწყის კოდთან, საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობასთან, ცესკოს მიერ დადგენილ ნორმებთან და საერთაშორისო სტანდარტებთან.
მიუხედავად იმისა, რომ პროცესი სრულად აუდიტირებადია. მნიშვნელოვანია, რომ სიების მონიტორინგი მიმდინარეობს მთელი წლის განმავლობაში პოლიტიკური პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. ამავდროულად, კენჭისყრის დღეს ყოველ უბანზე ამოიბეჭდება ამ მომრჩეველთა ის სია, რომელიც განკუთვნილი ამ უბნისთვის და გამოიკვრება საჯაროდ გადამოწმების მიზნით ეგრეთ წოდებულ კედლის სიებთან ერთად. ამასთანავე, პროცესში არსებობს ქაღალდის კვალი, როგორც ამ მომრჩევლის რეგისტრაციის, ისე ხმის დათვლის და შედეგების გადაგზავნის პროცესში და ყველა ტექნოლოგიური უბანი გადაითვლება ხელით, რაც გამჭვირვალობის უზრუნველყოფის მიზნით უმნიშვნელოვანესი კომპონენტია. მადლობა ყურადღებისთვის.